გამოვედი პოლიციიდან დავხედე მეთქი ერთი. ახდება ჩემ ამბავზე თქვა ვინ დამსდევს როგორ დამსდევს. არაფერი სიახლე. ასე რომ რავი შენს ვინც არ უნდა იყო. მოდი მოდი გელოდი. Am videos ჩაწერიდან ერთ კვირაში მსახიობ კოსტა სანიკიძეს თავს გუშინ უკვე მეორედ ისევ საკუთარ სახლში დაესხნენ. 25 წლის მსახიობს უცნობმა პირმა ცივი იარაღით მრავლობითი დაზიანებები მუცლის არეში მიაყენა. დაჭრილი მძიმე მდგომარეობაში კლინიკაში მოათავსეს. გუშინ კოსტამ გაიღვიძა რეანიმაციაში, კარგად არის, ჯანმრთელად არის, რაც თავია კოსტა უკარგესი, უკეთილესი პიროვნებაა და შესაბამისად ტრებიც არ ყავდა. Costa Sanikidzis ahloblebis informatsii. 24 წლამდე მამაკაცმა Sanikidzis მკვლელობა ერთი კვირის წინაც წადა, თუმცა თავდამსხოს მაშინ სახლი შეეშავა და ცივი იარაღით მსახიობის მეზობელთან შეიჭრა. Sanikidzis მეგობრები ყვებიან, რომ პოლიციამ გამოძიება ჯერ კიდევ მეზობელთან შეჭრის ფაქტზე დაიწყო, თუმცა მათ დამნაშავის იდენტიფიცირება და დაკავება მაშინ ვერ შეძლეს. აქამდე თუ იყო შემთხვევები, რა იყვნენ ვიღაცები მოსულები რაღაცა? Ადგილობრივების ინფორმაციით, თავდასხმის შემდეგ 24 წლის ბრალდებულს გიორგი გველესიანს გაქცევა არ უცდია. ის ადგილზე დააკავეს. დაკავებულის ოჯახს არ აქვს ინფორმაცია, რა გახდა ბრალდებულის მხრიდან სანიკიძეზე თავდასხმის მოტივი. თამაზ გველესიანი ამტკიცებს, რომ შვილსა და კოსტა სანიკიძეს ნაცნობობა არ აკავშირებთ. ის შვილის მძიმე ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე საუბრობს. Medicosis ცნობით დაჭრილი მსახიობის მდგომარეობა სტაბილურია და მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. დაჭრილი დღეს უკვე პალატაში გადაიყვანეს. პოლიცია მისი გამოკითხვა უკვე შეძლო. დაკავებულის ადვოკატი აცხადებს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფ გიორგი გველესიანს ბრალი დაუმძიმდა. მომდელ დღეს ბრალი დაზუსტებული არის და განსაზღვრული არის 19-ის მეცხრე მუხლით, ანუ განზრახულობის მცდელობა დაუმძიმებელ გარემოებებში. Რაც შეეხება პოზიციას, ბრალდებულის კვლავ ინარჩუნებს დუმილის უფლებას. საქმის მასალებიდან ირკვევა, რომ რამდენიმე იარაღი არის ამოღებული, თუმცა ეს იარაღები ზეკუთნის და გუბერნაციულობა ეს არის. Დაკავებული დუმილის უფლებას იყენებს. Ამ დრომდე უცნობია რა გახდა თავდასხმის მიზეზი. Სასამართლო პროცესი სავარაუდოდ ხვალგაიმართება. Უკვე ცნობილია, რომ ბრალდების მხარე სასამართლოს პატიმრობის მოთხოვნით მიმართავს.